ასე გამოიყურება მინაძეების საკარმიდამო ნაკვეთი 29 მაისის სტიქიის შემდეგ. სოფელ ვარხანში დაახლოებით 25 მიასედი ტერიტორია, სადაც მეპატრონე ბოსტნეული კულტურებისა და ნათესების დიდ მოსავალსელო და აზიდებულმა წყალმა ლოდებითა და მოგლეჯილი ხეებით გაავსო. ოჯახი სარჩოს გარეშე დარჩა. მინაძეებმა მიწის ნაკვეთის ქვებისგან გაწმენდა ამ დრომდე ვერ შეძლეს. ლობიო, სიმინდი, კომბოსტო, კარტოფილი კიდე. აი ამ ადგილზეა. სადაც არის აქვეები ყველაფერი შემოტანეთ. რო უყურებ, ესე იგი ლამის გული წამივიდეს. ბანკიდან გამოვიტანეთ სესხი, ყველაფერს სესხით გავაკეთეთ ყველაფერი და მოხდა ეს ამბავი. რითი რა უნდა გავაკეთოთ არ ვიცი. დაზღვევილი არა გვაქვს. თუ ისე რამეს მოქცევენ თუ არა და რა. მოსავალი დაზღვეული არ აქვს, თუმცა ფიქრობს, რომ დაზარალებულ გლეხს სახელმწიფოს გვერდში დგომა სჭირდება. ადიგენის მუნიციპალიტეტის სოფელ ვარხანში შოთა ბიჩახჩიანს ღვარცოფმა 6 გოჭი და 8 ქათამი დაუხრჩო. წყლით აივსო სახლი და სარდაფი. გარდა ამისა, სტიქიამ მიწის 3 ნაკვეთი დაუტბორა, სადაც 20 ტონა ჭარხალს ელოდებოდა, თუმცა ფიქრობს, რომ სტიქიის შემდეგ მხოლოდ 5 ტონამდე მოსავალს მიიღებს. დატბორილიყო ეს სულ ასე მიდიოდა მდინარე. კარტოფილი გვაქვს ეიქა ცოტაზე, სიმინდი და ლობიო. დანარჩენი იყო ჭარხალი. აი ესენი სულ გააფუჭა. მიუხედავად იმისა, რომ მინაძეებისა და ბიჩახჩიანების ოჯახები სტიქიამ პირველად არ აზარალა, არც ერთ მათგანს მოსავლის დაზღვევაზე არასოდეს უფიქრია. დაზარალებულებისგან განსხვავებით მათივე თანასოფლელი არსენ ნატრიაშვილი აგროდაზღვევით მეორე წელია სარგებლობს. 29 მაისის სტიქიამ ოჯახს ხორბლის ყანა გაუნადგურა. დაზარალებულები ამბობენ, რომ ჯეჯილი გაყვეთლდა და ხმება, ამიტომ ფიქრობენ, რომ წელს ხორბლის მოსავალს ვერ მიიღებენ. ფერმერი ამბობს, რომ სადაზღვევო კომპანიის წარმომადგენლებმა ხორბლის ყანაში ზარალი აღწერეს. ოჯახი ხელშეკრულებით გათვალისწინებულ კომპენსაციას ელის. პოლისატისი გაუფწა. გაყვეთლა და ხმება რა, ატყობა ძალიან მიიღო წვიმა, კოხი და ცუდ მდგომარეობაშია. მოსვლები კონსულატები გადაიღეს, რომ გადააგზავნეს თბილისიდან და ველოდებით ახლა პასუხებს ჩამოვლიან და ნახავთ. როგორც არის დოკუმენტებში და ხელშეკრულებ დადებული, ისე ანაზღაულებენ. სოფელ ვარხანში დაზარალებული მოსახლეობის ნაწილი ამბობს, რომ მოსავლის დაზღვევის მექანიზმებზე არაფერი სმენიათ. ნაწილი კი განმარტავს, რომ აგროდაზღვევა მათთვის კარგი გამოსავალია, თუმცა მისი პირობების გამო ვერ სარგებლობენ. ბევრმა არის ეს ორგანიზაცია თუ არსებობს. უნდა იმუშაოს მაგ ორგანიზაციამ, რომ გლეხი არ დაზარალდეს, ასე ძალიან. თქვენ გინდოდათ დაზღვევით გასაგებლად? როგორ არ მინდო, ვის არ უნდა? პამიდორიც დარგული მქონდა, კიტრი მქონდა, ლობიო მქონდა და რა ვიცი, აღარაფერი აღარ არის. ერთად უნდა იყოს დიდი ადგილიო და ასე პატარ-პატარა მონაკვეთებსო არ ვაზღვევთო. დაზღვევაზე ფული ხომ უნდა გადიხადოს? არა, საშუალება არ არის. აი იმაზე თავსიკავებენ. ვისაც პატარა შეძლება აქვს და რამე იმან დააზღვავინა. დაბლად კაი არის, რა ვიცი. იმიტომ ყველანაირად წამლებს რამე საიძლებიან. ანუ 80%-ი ხდის სახელმწიფო. ადიგენში მომხდარი სტიქიის შედეგად დაზარალებულებიდან რამდენი ფერმერი სარგებლობდა აგროდაზღვევით? სოფლის მეურნეობის სამინისტროს სამცხე ჯავახეთის რეგიონულ სამმართველოში ჯერ არ იციან, თუმცა ამბობენ, რომ პროგრამით მოსარგებლე რეგიონში 500-მდე ფერმერია. შეღავათიანი აგროდაზღვევის პროგრამა გასულ წელს დაიწყო და მის ფარგლებში ნებისმიერ პირს, ნებისმიერი ფართობისა და კულტურის დაზღვევა სეტყვაზე, ქარიშხალსა და წყალმოვარდნაზე შეუძლია. გადასახდელი თანხის 60-დან 80%-მდე სახელმწიფო იხდის. თვითონ სადაზღვევო კომპანიებს ზოგს 240 ლარი უწევს გადასახდელი თანხა. და სადღაც 960 ლარს სახელმწიფო იხდის. ხორბალზე ძალიან დაბალი პროცენტია, სადღაც 30-დან 50 ლარამდე უწევს პიროვნება. სახელმწიფოს ასეთი პირობა აქვს, რომ დაიზღვიე და გეხმარები. თორე ის რომ დაისეთყოს და მე როგორც ადრე ტრადიცია იყო მოვადგებოდით გამგეობას და დაგეხმარეთ და ასეთი რამე აღარ მოხდებოდა. მე მგონი ყველა უნდა გაითვალისწინოს. ზარალის დამთვლელმა კომისიამ 29 მაისის სტიქიის შედეგად დატბორილი და განადგურებული სასოფლო სამეურნეო სავარგულები და ნათესები შეისწავლა. სოფლის მეურნეობის მიმართულებით ძლიერმა, წვიმამ და სეტყვამ ვარხანსა და უნწაში 40-მდე ოჯახი 65015 ლარით აზარალა. ადიგენის გამგეობაში ამბობენ, რომ მწირი ბიუჯეტის გამო მოსახლეობას ზარალს ვერ აუნაზღაურებენ. სოფლის მეურნეობის სპეციალისტები კი გლეხებს აგროდაზღვევისკენ მიუთითებენ.